American Sherta Bolistata, bis prezidenti Congress, Otsdet Summit, miliard dolari, Stros, Tetr Sahshi, Sitrit Gamos, Risasman Congress, Ukrainistus, Samhedro, Economic Urida, Humanitarul Dahmar, bis Armochen, Stronit Mimarta. Joe Biden este Kmitahla, criticul administrativ, Damate, bis Otsdet Summit, miliardi dolari, Dapina, se bis Damtkiceba. Ahnișnarom Ukrainist, Hardagera, Araris, IAP, Magram, Sherta Bolistata, bis Arsheudzria, Umokmedot, Hopna. Biden este Kmit Ruseti, agresoria, Dam Sopliomas, Pasuhis Gabulbasta. The cost of this fight is not cheap. But caving to aggression. Ჩვენ არ გვაქვს ფული, ამიტომ დღეს უკრაინის შესანარჩუნებლად კონგრესს ვუგზავნი დამატებით საბიუჯეტო მოთხოვნას, რათა შევინარჩუნოთ იარაღისა და საბრძოლო მასალის მიწოდება უკრაინაში და გავაგრძელოთ ეკონომიკური და ჰუმანიტარული დახმარების მიწოდება. Ეს დაფინანსება უახლოეს კრიტიკულ თვეებში სამხედრო საჭიროებებს ითვალისწინებს და რუსული აგრესიის შესაჩერებლად უსაფრთხოების გრძელვადიან შეკავებაზე ტრანზაქციას გულისხმობს. Ისევე როგორც პუტინმა არჩევანი გააკეთა ამ სასტიკის შეჭრის დასაწყებად, მას შეეძლო ასევე არჩევანი გაეკეთებინა და დაესრულებინა ის. Რუსეთი აგრესორია და მსოფლიომ უნდა დააკისროს და დააკისრებს კიდეც რუსეთს პასუხისგებლობას. Იმ დახმარების წყალობით, რომელიც ჩვენ გავწიეთ რუსულ ძალებს კიევიდან უკან დახევა მოუხდათ. Მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რუსული არმია არ დაბრუნდება. Სწორედ ამიტომ უკრაინისთვის დამატებითი სამხედრო და ფინანსური დახმარება ახლა მნიშვნელოვანია.